თქვენ ეკრანზე უყურებთ იმ წერილის დასაწყის, რომელიც დაიწერა ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე, უკაცრავად ახალი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნის შუა წლებში. წერილი დაიწერა დიდი ბრიტანეთის კუნძულზე, თანამედროვე დიდი ბრიტანეთის კუნძულზე და გაიგზავნა რომში. წერილის გამგზავნი, ანუ წერილის ადრესანტი, როგორც დასაწყისიდანვე პირველი სტრიქონიდანვე ირკვევა, არის ხალხი, რომელიც თავის თავს ბრიტონებს, ხოლო ქართველის ბრიტებად გადმოდის, ბრიტებს უწოდებს. ხოლო წერილი გაგზავნილი არის აეტიუსისადმი, რომელიც ასევე როგორც ირკვევა წერილის პირველი სტრიქონიდან, სამგზის კონსული ყოფილა რომის იმპერიისა. რაც შეეხება თვითონ წერილის შინაარსს, წერილის დასაწყისიდანვე ნათელია, რომ ადრესანტები, ანუ წერილის ავტორები, თავს განწირულად გრძნობენ, ტრაგიკული პათოსი აშკარაა და ამას კი ეს კი შექმნილი არის იმ გარემოებით, როგორც ასევე წერილის დასაწყისიდან ირკვევა, იმ გარემოებით, რომ მათ, ანუ ბრიტებს, ორი ტიპის საშიშროება ემუქრებათ, ორი ტიპის საშიშროების წინაშე დგანან, პირისპირ დგანან უпроსწორედ. ერთის მხრივ ბარბაროსი ხალხები, რომლებიც მათ განადგურებით ემუქრებიან, ხოლო მეორეს მხრივ კი ზღვა, წყალი, ოკეანე, რომელიც არანაკლებ განსაცდელს უხადის ბრიტებს. რა შეასაქმე? რა ტიპის, ასე ვთქვათ, საშიშროება არის ეს, რატომ უпроსწორედ რატომ ემუქრებიან მათ ბრიტებს ბარბაროსები და რატომ ადგენენ ისინი მეორე საშიშროების წინაშე, ანუ როგორც წერილიდან ირკვევა, ისინი განწირული არიან იმისათვის, რომ ზღვაში დაიხრჩουν. სანამ დავიწყეთ გარკვევას ამ სიტუაციისა, ეხლავე გეტყვით იმის თაობაზე, რომ ეს წერილი კარგად არის მახსოვროთ, რადგანაც როგორც შემდეგ ვნახავთ, ერთგვარი ეპოქალური მნიშვნელობის იყო ეს წერილი და რატომ? ის ვითარება, რაც წინ უძღოდა ამ წერილის დაწერას და შემდეგ ის სიტუაცია, რაც დადგა ამ წერილის დაწერის შემდეგ, ყოველგვარი გადაჭარბები შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტი აღმოჩნდა თვითონ წერილის ავტორებისათვის, ანუ ხალხისათვის, რომელსაც ბრიტები ქვია, გადამწყვეტი აღმოჩნდა ამ კუნძულის ისტორიისათვის, რომელსაც ეს წერილი დაიწერა და რომელსაც დღეს დიდი ბრიტანეთი ქვია და მაშინ ამგვარი სახელი მას არ ერქვა და რაც თავარია და რაც ჩვენთვის საინტერესოა, სწორედ აი ამ სიტუაციამ, რაც ამ წერილის დაწერის შემდეგ დადგა, შექმნა პირობები იმისათვის, რომ არსებობა დაეწყო ახალ ერს, ახალ ხალხს, ახალ ეთნოსს, რომელსაც დღეს ინგლისელები ქვია და არანაკლებ მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ის, რომ სწორედ ამ სიტუაციის, ან შექმნის წერილის დაწერის შემდეგ შექმნილი სიტუაციის შედეგი იყო ის, რომ არსებობა დაიწყო ახალმა ენამ, რომელიც მაშინ ჯერ არ არსებობდა იმ ენამ, რომელსაც დღეს თანამედროვე ინგლისურს უწოდებთ. ეხლა გადავიდეთ იმაზე, თუ ვინ არიან ამ წერილის, ასე ვთქვათ, მომქმედი პერსონაჟები და რამდენადმე სიცხადე შევიტანოთ შექმნილ სიტუაციაში, უпроსწორედ უფრო მეტი სიცხადე შევიტანოთ შექმნილ სიტუაციაში. აი სლაიდზე თქვენ ხედავთ დიდი ბრიტანეთის კუნძულს, რომელიც სამ ნაწილად არის დაყოფილი, უпроსწორედ სამი ფერით არის მონიშნული. ჩრდილოეთით საკმაოდ მოზრდილი ნაწილი დიდი ბრიტანეთისა მონიშნული არის ლურჯად, ეს არის
იმ ხალხის სამოსახლო, რომლებსაც თავის წერილში ბრიტები მოიხსენიებენ ბარბაროსებად. ასევე ბარბაროსებად მოიხსენიებენ ბრიტები მწვანით მონიშნულ კუნძულის ნაწილზე მცხოვრებ ხალხსაც. რადგანაც ანუ ორივე ერთად ბრიტებისათვის ბარბაროსები იყვნენ. ხოლო რადგანაც ეს ორი სხვადასხვა ფერით არის მონიშნულები, აშკარაა, რომ ისინი სხვადასხვა ხალხი იყო, სხვადასხვა ეთნოსები, თუმცა ბრიტებისათვის ერთნაირი საშიშროებას წარმოადგენდნენ. ლურჯად მონიშნულ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ სკოტები, ხოლო მწვანედ მონიშნულ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ პიქტები. ორივე ხალხი ერთად, სკოტები და პიქტები, წარმოადგენდნენ წარმოადგენდნენ დიდ საშიშროებას, რომელიც, როგორც წერილიდან ნახეთ, მათ განადგურებას აპირებდა. როგორც ალბათ მიხვდით, წითლით მონიშნული არის ის ტერიტორია დიდი ბრიტანეთისა, ანუ ცენტრალური და სამხრეთი ნაწილი, რომელზედაც ცხოვრობდნენ ბრიტები, ანუ ჩრდილოეთით სკოტების სამოსახლოა, ჩრდილო-დასავლეთით პიქტების სამოსახლო, ხოლო კუნძულის ცენტრალური და სამხრეთი ნაწილი ამ პერიოდისათვის დაკავებული აქვთ ბრიტებს. ახლა გადავიდეთ თითოეულ მათგანზე. ჯერ ვისაუბროთ ბრიტებზე. ბრიტები არის ერთგვარი კრებითი სახელი მრავალრიცხოვანი კელტური ტომებისა, რომლებმაც კუნძულზე გადმოსახლება რკინის ხანაში დაიწყეს. ეს არის ძველი წელთაღრიცხვის 500-600 წელი. ისინი მინდა აქვე გითხრათ, რომ ბრიტები არ იყო ერთადერთი კელტური ხალხი, რომელიც ამ დროს ევროპაში ცხოვრობდა. აქ ევროპის ტერიტორიაზე განსახლებული იყო კელტური უამრავი სხვადასხვა კელტური ტომი. ახლა შემდეგ სლაიდზე თქვენ ნახავთ ევროპის იმ ადგილს, სადაც აი ამ პერიოდისათვის ანუ ძველი წელთაღრიცხვის 500 წლისათვის, პირველი 1500 წლისათვის სად იყვნენ კელტები დასახლებული. მუქი მწვანით მონიშნული არის ის არეალი, სადაც კელტური ტომები ამ პერიოდში, ანუ ძველი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლების შუა ხანებში კომპაქტურად სახლობდნენ. ხოლო ღია მწვანე ფერით მონიშნულია ის არეალი, სადაც 2 საუკუნეში ნახევრის შემდეგ განსახლდნენ კელტები. როგორც ხედავთ, მათი საცხოვრებელი, მათი არეალი ძალიან გაფართოვდა რამდენიმე საუკუნის შემდეგ. მაგრამ მინდა აქვე გითხრათ, რომ ეს არ მოხდა ნებაყოფლობით. კელტები იძულებული იყვნენ თავისი ტერიტორიებით დაეტოვებინათ, რადგანაც მათ აღმოსავლეთიდან სხვა ხალხი შეედავა საცხოვრებელს და შემდეგ სლაიდზე თქვენ ნახავთ იმ მარშრუტებს, რა მარშრუტებითაც მტრისაგან მოტებული კელტები განსახლდნენ ევროპის სხვადასხვა ტერიტორიაზე. მათ კელტებმა ბრიტანეთში მოიტანეს რკინის კულტურა, რკინის ცივილიზაცია, ისინი რკინის მკეთებელი ხალხი იყო და მათი გადმოსვლა კუნძულზე უკავშირდებოდა ძალიან მნიშვნელოვან. გარდა იმისა, რომ ამ კუნძულის ასე ვთქვათ, კუნძულის ახალი მოსახლეები გახდნენ კელტები, სხვა რამითაც არის კიდევ ასანიშნავი ეს, ამ კუნძულს პირველად მათ უწოდეს სახელი. ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე მოღწეულ არც ერთ ცნობაში არ არის დაფიქსირებული ამ კუნძულის რაიმე სახელი. პირველად კუნძულის დასახელება ჩნდება სწორედ მას შემდეგ, რაც მოვიდნენ კელტები დიდი ბრიტანეთის კუნძულზე.
როგორც აი ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ ინგლისის არხს, რომელიც ევროპას გამიჩნევს დიდი ბრიტანეთისაგან და ბუნებრივია რომ კელტებიც ზღვით მოვიდნენ ამ კუნძულზე. გადმოლახეს ინგლისის არხი. და პირველი რაც მათ დაინახეს ზღვიდან ბრიტანეთის კუნძულის პირველი შთაბეჭდილება უფროსწორედ მათი იყო შემდეგი მათ დაინახეს თეთრი კლდეები ცნობილი დუბლის თეთრი კარაფები რომელსაც თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ ეს კელტები ამ თვალსაზრისით გამონაკლისი არ არიან ნებისმიერი ადამიანი დღესაც ვინც სტოვებს ევროპას და გადადის დიდ ბრიტანეთში ლამაშის სრუტის გადალახვით აუცილებლად პირველს რასაც ის დაინახავს ამ დუბლის თეთრ კლდეებს თეთრ კარაფებს ესეთი შთამბეჭდავი სანახაობა ძალიან მათ ну როგორც ჩანს სიტყვის ეტიმოლოგია უნდა უკავშირდებოდეს ალბათ პროტო ინდოევროპულ სიტყვებს ეს სიტყვებია ალბო რაც ნიშნავს თეთრს და ალბ რაც ნიშნავს მთას ეს როგორც ჩანს ეს პირველი შთაბეჭდილება ამ კუნძულისა სწორედ კელტებისათვის აი მათ მიერ შერქმნულ სახელში დაილექა და მათ ამ კუნძულს უწოდეს ალბიონი. აქედან მოდის ეს ანუ ალბიონი უძველესი დასახელება როგორც გითხარით კუნძულისა დღეს ის შეცვლილია დიდი ბრიტანეთით თუმცა არაერთხელ და არაერთგზის შეგვხვდება კუნძულის ეს დასახელებაც დღესაც განსაკუთრებით პოეტურ ტექსტებში თუმცა საგაზეთო სტატიებშიც ხშირად არის ხოლმე დასახელებული დიდი ბრიტანეთი როგორც ალბიონი. საქმე ის არის რომ კელტებამდე ანუ იმ პერიოდისათვის როდესაც კელტები მოვიდნენ ამ კუნძულზე აქ უკვე მოსახლეობა არსებობდა ანუ კელტები არ იყვნენ პირველი მოსახლეები დიდი ბრიტანეთის კუნძულისა ანუ ალბიონისა როგორც 1993 წელს უესექსში ჩატარებულმა გათხრებმა აჩვენა აქ ადამიანები ცხოვრობდა ანუ ამ კუნძულზე ადამიანები ცხოვრობდა ჯერ კიდევ 500,000 წლის წინ ეს არის პალეოლითის ხანა და მას შემდეგ რაც გამოეყო დიდი ბრიტანეთის კუნძული ევროპას ეს კი არის მეზოლითისა და ნეოლითის მიჯნა 1500 წლების შემდეგ და გამოყოფა კი ნიშნავს იმას რომ აქამდე ევროპა და დიდი ბრიტანეთი ერთი სივრცე იყო ანუ მათ შორის მხოლოდ პატარა მდინარე ჩამოდიოდა და მეტი არაფერი ხოლო შემდეგ მოხდა მათი განცალკევება ერთმანეთისაგან აი ამ განცალკევების შემდეგ არ შეწყვეტილა აქ მოსახლეობის მიგრაციები აქ მუდმივად მიმდინარეობდა ტალღობრივი ხასიათის პროცესები და მიგრაციული პროცესები სავარაუდოდ კუნძულზე სახლდებოდნენ ალბათ ცენტრალური ევროპიდან ასევე ესპანეთიდან წამოსული მიგრანტები აქვე მინდა მოგახსენოთ იმის თაობაზე რომ ალბიონი და შესაბამისად დიდი ბრიტანეთი და ასევე ირლანდიაც საუკუნეების განმავლობაში მიიჩნეოდა ევროპელებისათვის უკიდურეს ასე ვთქვათ უკიდურეს იმ მიწას რომლის იქითაც უბრალოდ ცხოვრება აღარ იყო ჯერ ამერიკა არ არის ამ პერიოდისათვის აღმოჩენილი და ამიტომ ევროპელები ფიქრობდნენ რომ ბოლო საძიებელი საცხოვრებელი შეიძლება მხოლოდ აი ამ კუნძულებზე ეყოლათ და სრულად შემთხვევაში არ არის ის რომ ამ კუნძულზე დიდი ბრიტანეთის კუნძულზე მაშინ ალბიონზე ყოველთვის გაუთავებლად ათასწლეულების განმავლობაში მიმდინარეობდა ხალხების ჩამოსვლა ისინი მოდიოდნენ აქ და აქედან უკვე აღარ მიდიოდნენ ამ ხალხები მოდიოდნენ კუნძულზე თავისი კულტურით, მოჰქონდათ თავისი ცივილიზაცია, თავისი ენა და ხდებოდა მათი შემდეგ ადაპტირება იმ სიტუაციაზე, რა სიტუაციაც მათ კუნძულზე ხდებოდათ.
ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე გამორჩეული მატერიალური ძეგლი, რაც უტყუარი ნიშანსვეტია იმისა, რომ კელტებამდე აქ ცივილიზაცია არსებობდა, არის Stonehenge. Stonehenge, რომელიც ლონდონის სამხრეთით მდებარეობს, ქალაქ სოლსბერისთან. თქვენ ახლა ხედავთ Stonehenge-ის ძალიან რომანტიულ slides. Stonehenge ეს არის დიდი ნაგებობა, მასიური ტიპის ნაგებობა, როგორც ჩანს თავის დროზე ის მას რელიგიური დანიშნულება ჰქონდა. ეს დაახლოებით აგებულია ძველი წელთაღრიცხვის მესამე-მეორე ათასწლეულებში, ნეოლითის და ბრინჯაოს ხანის მიჯნაზე. ის წარმოადგენს ვერტიკალურად ჩასობილ ქვებს, ნახავთ მეორდია. ეს არის მიწაში ვერტიკალურად ჩასობილი თლილი ქვები და თითოეული სიმაღლე დაახლოებით არის 8 მეტრი, მასები 25 ტონა და მათ ეს არის წრიული ფორმისა და თითოეულ ამ ორ ქვას, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, თავზე ადევს მესამე ქვა, რომელსაც ახლა სლაიდში ნახავთ, ხო, აი შუა წრეში, როგორც ჩანს, საკურთხეველი უნდა ყოფილიყო, ეს საკურთხეველი წარმოადგენს ტრილეტების ერთობლიობას, ტრილეტი ანუ ორი ქვა თავზე გადებული მესამე ქვით. დღეს მას აღარ აქვს რელიგიური ფუნქცია, აქ რიტუალები, უბრალოდ რელიგიური რიტუალები არ ტარდება. დღეს ის წარმოადგენს ბრიტანეთის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ტურისტულ პუნქტს, სადაც უამრავი ტურისტი მოდის ყოველდღე. გარდა Stonehenge-ისა, კელტების მოსვლამდე არსებული ცივილიზაციის მრავალი სხვა ნიშანი არსებობს ამ კუნძულზე და არის კუნძულზე, თუმცა მე მხოლოდ Stonehenge გამოვყავი, რადგანაც მიჩნეულია, რომ Stonehenge არის ყველაზე მნიშვნელოვანი ძეგლი, მატერიალური ძეგლი კელტებამდე არსებული ცივილიზაციისა